სამგორის რაიონში სოფელ დიდ ლილოში სპორტული კომპლექსი აშენდა. დასრულებულ სამუშაოებს თბილისის მერი კახა კალაძე გაეცნო. კომპლექსის პირველ სართულზე 700 კვადრატულ მეტრზე ჭიდაობის დარბაზი 200 ერთეული ტრიბუნით მოეწყო. კომპლექსის მეორე სართული დაეთმო ფიტნეს დარბაზს. დარბაზში შესაძლებელია განთავსდეს როგორც ჭიდაობის ლეიბი, ისე ძიუდოს ტატამი. შენობას აქვს საპარკინგე სივრცეც. სამუშაოების ღირებულებამ 5 800 000 ლარი შეადგინა. დამოუკიდებელი გასახდელები იქნება და ლოკაციაც კარგი აქვს, საჯარო სკოლა არ იქნება პირდაპირ მხარეს. დღეის მდგომარეობით სამუშაოების პირველი ეტაპი სრულდება, პარალელურად დავიწყებთ ეზოს კეთილმოწყობით სამუშაოებს. თვითონ კომპლექსს რაც შეეხება დაახლოებით 1800 კვადრატულ მეტრზე არის საუბარი. ამ პროექტის ფარგლებში გათვალისწინებულია საჭიდაო დიდი დარბაზი, ასევე სატრენაჟორო სივრცე თავისი გასახდელებით, შკაფებით, ყველანაირად მოწესრიგებული იქნება ტერიტორია. ძალიან ითხოვდა ადგილობრივი მოსახლეობა ამ ტიპის პროექტის განხორციელებას ეს იყო ჩვენი საარჩევნო დაპირება და ზაფხულის ბოლოსთვის სამუშაოები მთლიანად დამთავრებული იქნება.